ახლა დახუჭე თვალები და წარმოიდგინე, რომ შენს გულში ჩნდება პატარა ნათევა, რომელიც წამებში გარდაიქცევა უსასრულო კოსმოსად. შენ ადიხარ ზემოთ, მსუბუქად, როგორც სინათლის სხივი. ვარსკვლავები გესალმებიან. თითოეული გიგზავნის სიყვარულს, მხარდაჭერასა და ძალას. შენ უახლოვდები ერთ განსაკუთრებულ ვარსკვლავს, რომელიც გეძახის: მოდი აქ არის შენი ენერგია, შენი ძალა, შენი ჭეშმარიტება. შენ იღებ მის ნათებას. იგრძენი როგორ ივსები ახალი სიცოცხლით და როგორ ბრწყინავს შენი სული უფრო ძლიერად ვიდრე ადრე. და შენ უთხარი საკუთარ თავს: მე ვარ სინათლე, მე ვარ ვარსკვლავი, მე ვქმნი ჩემს რეალობას. გაღვიძებული ღვთაებრივი ძალით ბრუნდები უკან და ახლა შენ უკვე ხარ სხვა. უფრო ძლიერი, უფრო მშვიდი, უფრო ნათელი. შენ ხარ სული მოგზაური ვარსკვლავებში.